acerte el puto. Ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა სტადიონი, როგორც ხედავთ, ანუ ეს ძირითადი ტრიბუნა დასრულდა, ბალახის საფარი და ძალიან დიდი ხნის შემდეგ პირველად ანუ ფოთის საფეხბურთო გუნდს თამაშობს თავის ქალაქში და ეს არის მნიშვნელოვანი და ეს מחარებს. მე პირველ რიგში ზუსტად ამიტომ იმყოფები აქ. შენებლობა დაჯდა 1.800.000 ლარი და მინდა ყველა ფოთელს მიულოცო ეს დღევანდელი დღე. დღეს ჩვენ გვაქვს სტადიონზე პირველი თამაში, მაგახსენებთ რომ დასრულებულია სტადიონის მშენებლობის პირველი ეტაპი, ამასთანავე მიდის სამუშაოები სატენდერო დოკუმენტაციაზე და სულ მალე გამოცხადება მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ სამუშაო მეორე ეტაპზე და ერთ წელი დაახლოებით წელი ერთ წელიწადში ჩვენ გვექნება დასრულებული სტადიონი, სადაც დაეტევა 5500 მაყურებელი.